ნაციონალური მოძრაობის პრეზიდენტობის კანდიდატი ამჯერად წყალტუბოს მოსახლეობას შეხვდა და შტაბი გახსნა. ის შემდეგაც დავით ბაქრაძე წყალტუბოს მუნიციპალიტეტის სოფელ მექვენასა და დერში ადგილობრივებს შეხვდა. მან მოსახლეობას სიტყვით მიმართა და პრობლემების მოგვარების გზებზე ისაუბრა. მოსახლეობის ძირითადი პრობლემა უმუშევრობა და მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა. ჩვენ ხელისუფლების ერთ-ერთი მთავარი პროექტი იყო, რომ დასავლეთ საქართველოს განვითარებულიყო, ქუთაისი გამხდარიყო საქართველოს პოლიტიკური ცენტრი, ხოლო წყალტუბო გამხდარიყო ისეთივე პოპულარული და ცნობილი დასასვენებელი კურორტი, როგორც ის იყო საბჭოთა დროს. ამიტომ ჩვენ ქონდა ძალიან სერიოზული გეგმები, როგორ უნდა განვითარებულიყო წყალტუბო, როგორ უნდა აშენებულიყო ახალი სასტუმროები, ახალი დასასვენებელი სახლები, როგორ უნდა გაუმჯობესებულიყო აქ ცხოვრები ადამიანების მდგომარეობა და ძალიან სამწუხაროა, რომ დღეს ეს ყველაფერი ფაქტიურად შეჩერებულია.